მოგესალმებით. დღეს ძალიან საინტერესო თემი დაგიბრუნდით. თითოეულ ჩვენგან აქვს ბანკი, რომელსაც ჰქვია time draw და ყოველ დილით აღნიშნულ საბანკო ანგარიშზე გვერიცხება 86,400 წამი. თუმცა სამწუხაროდ ყოველ ღამით ის წამები, რომელთა ინვესტირებაც ვერ მოახდინეთ ან ვერ გამოვიყენეთ, სამწუხაროდ ქრება და ყოველ მეორე დღეს, ყოველ დილით კვლავ გვერიცხება აღნიშნული რაოდენობის წამები. ჩვენ დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის სწორედ ის, რომ ვისწავლოთ, როგორ გამოვიყენოთ უფრო ეფექტურად და ეფექტიანად ჩვენთვის მოცემული ყველაზე ძვირფასი რესურსი დრო. დღეს არ მოგიდგენთ ერთ-ერთ საინტერესო მეთოდს დროის მართვის და პროდუქტიულობის მიმართულებით და ვეცდები, რომ ასეთი ტიპის ვიდეოები შემოგთავაზოთ, თუ რა თქმა უნდა თქვენი მხრიდან იქნება ინტერესი. და დღევანდელი მეთოდის სახელწოდება პერსონალური კამპანი. ეს არის ძალიან მარტივი, მაგრამ ამავე დროს ძალიან ეფექტური მეთოდი და ვის შეუძლია რომ გამოიყენოს ეს მეთოდი. განსაკუთრებით გამოადგება საოფისო სისტემაში მომუშავეებს, თუმცა არა მხოლოდ მათ, მე ვფიქრობ რომ ყველას, რადგან ძალიან მარტივი მეთოდია. ნებისმიერ ჩვენგანს, ვისაც პერსონალური მიზნების გეგმების განხორციელება სურს, მიზნების მიღწევა სურს. და რა არის ეს პერსონალური კამპანი? რას ეფუძნება? ის ეფუძნება ორ მთავარ პრინციპს. პირველი ეს არის სამუშაოების ვიზუალიზაცია და მეორე შეზღუდული მიმდინარე სამუშაოების საერთო რაოდენობა. ძალიან საინტერესო კვლევები ტარდება მალტიტასკინგის, ანუ მრავალი სამუშაოს ერთდროულად შესრულების მიმართულებით, რამდენად ეფექტურია თუ არაეფექტური. და არაერთი კვლევა ადასტურებს, რომ მალტიტასკინგი, ანუ როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ბევრი საქმე ერთად შევასრულოთ და ერთდროულად ვარ ჩართულები და ხანდახან ამით ვამაყობთ კიდეც, რომ რამდენი რამის კეთება შემიძლია ესა და იმავე დროს, თურმე პროდუქტიულობა 60%-ით ამცირებს მინიმუმ, რაც ალბათ სულაც არ არის სასურველი თითოეული ჩვენგანისთვის. ასევე ძალიან საინტერესო კვლევა ჩატარდა ოჰაიოს უნივერსიტეტში, რომლის მიხედვითაც თურმე ადამიანების მხოლოდ 3%-ს აქვს რეალურად მალტიტასკინგის, ანუ მრავალი საქმით ერთდროულად დაკავების უნარი, ანუ დანარჩენები აღმოჩნდა, რომ თავს ვიტყუებთ, მათ შორის მეც, მირჩენია ყოველთვის, რომ კონცენტრება ერთ საქმეზე გავაკეთო და არა ბევრზე ერთად, რომელიც რეალურად საბოლოო ჯამში, როგორც ბრაიან ტრეისი იტყოდა, მოვიგებთ არა დროს ამ ყველაფრით, არამედ მოვიგებთ სტრესს. ასე რომ სტრესი რომ არ მოვიგოთ ეს ფყალებში და ასე ვთქვათ, უსტრესო პროდუქტიულობას მივაღწიოთ, მოდით გავეცნოთ ახლა ჩვენს ძალიან საინტერესო მეთოდს. პერსონალური კანბანი ეფუძნება თავარ ძალიან მარტივ მიდგომას, როგორც აღნიშნეთ ორი პრინციპი, მაგრამ ასევე მიდგომა ძალიან მარტივია და ეს მიდგომა გულისხმობს ჩვენს დაფაზე, შეიძლება ეს იყოს ფიზიკური დაფა ან თქვათ რომელიმე აპლიკაცია, პროგრამა. გამოყოთ სამი სვეტი და მე ახლა ვიზუალურადაც გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ამ შემთხვევაში ჩემს დაფაზე. მე მირჩევნია ფიზიკურ დაფასთან მუშაობა, ამიტომ ჩემს მაგალითზე გაჩვენებთ როგორ ვიყენე პერსონალურ კანბანს და იმედი მაქვს რომ თქვენს დაგეხმარებათ. ჩემ შემთხვევაში მე ძალიან მიყვარს, როდესაც შემძლია ხელი ჩევეხო, წავშალო, გამოსახო, ან ჩემთვის ეს მაქსიმალურად კომფორტს გულისხმობს, მაქსიმალურ კომფორტს, ამიტომ მე მირჩევნია რომ ფიზიკურ დაფასთან ვიმუშაო და პერსონალური კანბანი ეს ძალიან მარტივი საუკეთესო მეთოდი სწორედ ამ ხრივ გამოვიყენო. ესე იგი, როგორ ვიქცევით, მოდით ახლა უშუალოდ მეთოდის აღწერა შევუდგეთ. როგორც თქვი, ძალიან მარტივია და ნებისმიერ თქვენგან შეუძლია გამოყენება, როგორც ფიზიკურ დაფაზე, ჩემ შემთხვევაში სწორედ ასეა. შეგიძლიათ უბრალოდ ფურცელზეც გააკეთოთ ეს ყველაფერი ან რაიმე პროგრამებში, აპლიკაციებში და ასე შემდეგ. მოკლედ მეთოდი ძალიან მარტივია. და რაც გულისხმობს, ხედავთ, რომ სამ სვეტად უნდა დავყოთ. პირველი სვეტი მოიაზრება შესასრულებელი საქმეები, ანუ ამ სვეტში შეგიძლიათ სტიკერებითაც მიამაგროთ, თუ ესე უფრო კომფორტულია თქვენთვის. ჩამოვწერთ ამ სტიკერებზე დავწერთ ყველა იმ საქმეს, ყველა იმ სამუშაოს, რაც შესასრულებელი მაქვს, აბსოლუტურად ყველაფერს. ჩემ შემთხვევაში პირობითად მოდით გაჩვენებთ, გამოვიდა დაახლოებით 6 საკითხი, მაგრამ შეიძლება სხვა შემთხვევაში იყოს კიდევ უფრო მეტი ან პირიქით ნაკლები. მოკლედ ეს ძალიან ინდივიდუალურია და მოარგებთ ასე ვთქვათ საკუთარ თავს. რა შეეხება მეორე სვეტი, ანუ ამ შემთხვევაში ეს იგი პირველი გულისხმობს თუ თუ ანუ ის რაც შესასრულებელია, შესასრულებელ საქმეებს ხანაირად. მეორე სვეტი გულისხმობს მიმდინარე საქმეებს, ეს უკვე საქმეები, რომელსაც doing-ის სახელით მოვიხსენიებთ, ასე ვთქვათ, მიმდინარე სამუშაოები. აქ გადაგვაქვს შესასრულებელი სამუშაოებიდან მხოლოდ 3 საქმე, მხოლოდ და მხოლოდ. თუ დასვამთ კითხვას, რატომ 3 საქმე, ჩვენი მიზანი აი ამ კონკრეტული მეთოდის გამოყენების არის, რომ თავიდან ავიცილოთ მალტიტასკინგი, ანუ ბევრი საქმის, მრავალი საქმის ერთდროულად კეთება და თუ კი ისე ყველას გადავიდეთ, მაშინ ისე ჩავარდებით მალტიტასკინგის, ანუ აი პრობლემის ასე ვთქვათ, ხაფანში მოხვდებით, ეს რომ ავირიდო თავიდან, გადაგვაქვს მხოლოდ, ეს არის წესი, ასე ვთქვათ, მხოლოდ და მხოლოდ 3 საქმე. ჩემ შემთხვევაშიც აი ასეა და შემდეგ სათაურთაც განვიხილავ კიდევ უფრო დეტალურად.
და ბოლოსვეთი ეს ეხება უკვე შესრულებულ საქმეებს, ანუ ის საქმეები, რომლებიც დავასრულეთ, სწორედ იმ საქმეებს აღნიშნავთ, გადავიტანთ ბოლოსვეთში. მოდი ჩემს მაგალითზე განვიხილოთ ისევ თავიდან, მივყვეთ. მაგალითად, შესასრულებელ საქმეებში მიწერია, რომ სამოტივაციო დღიური მაქვს გამოსაცემი, რომლის ვადაც პირველ მარტს მეწურება ჩემი დუდულისტის მიხედვით. ამიტომ ერთ-ერთი პირველი სწორედ ეს არის, ვიდეო ჩაწერა, მეორე აპლიკაციის გაგზავნა ერთ-ერთ უნივერსიტეტში ვაპირებ უცხოეთის და ეს არის მესამე, მეოთხე გამოცდების შესწორება, ჩემს სტუდენტები ალბათ ამას ნახავენ და ეხლა ძალიან ცეთი ცხელი პერიოდია, და ვიცი როგორ მოუთმენელდებიან ქულებს, შესაბამისად ეს რა თქმა უნდა ჩამონათვალში არის ბუნებრივია. კიდევ ერთი საკითხი, ეს არის მოდით ესე დავწერ კიდეც, ქარავანის ჩემი საქმიანობა, ჩანდი შეკერვა და ტრენინგის მომზადება, ეს უკვე კომპანიაში ეკეთეთ ვამზადებ ტრენინგს, რომელსაც ასევე ჩართული ვარ აქტიურად. ეხლა მოდით გადავიდეთ, ძალიან მარტივი ამ დროის ამ მეთოდის გამოყენება იმ ხრივაც, რომ პრიორიტეტებს თავად განსაზღვრავ და ადაპტირების, მორგების საშუალება აქვს. წაშლი, გადაიტან, გადმოიტან, მოკლედ როგორც გინდა ისე დაალაგებ. ეხლა ჩვენს შემთხვევაში ხედავთ, რომ მე გადავიტანე სამი ძირითადი საქმე, რომელიც უნდა დავასრულო. პირველი არის დღიურის გამოცემა, სამოტივაციო დღიურის გულისხმობა და ვიცი ჩემი მოსწავლეები ელოდებიან მოუთმენლად, ჩემი სტუდენტებიც და ბევრი ჩემი მეგობარიც, ასე რომ მეც მოუთმენლად ველოდები. სამოტივაციო დღიური, ანუ ეს არ იქნება უბრალოდ დღიური, ჩემი წლების გამოცდილება შევიტანე ფაქტობრივად. მე თვითონ ყოველთვის გეგმას წერ და დღიურებში ვწერ და ის რაც მივხვდირო პრაქტიკული იყო, პრაგმატული, გამოსაყენებელი, თან სამოტივაციო, მოტივაცია ყოველთვის ყველას შეიძლება. ფიქრობ, რომ გამოსადეგი იქნება. ეს პირველი, მეორე გამოსადეგი შესწორება, რაც თქვი, რომ აუცილებლად ძალიან სწრაფად უნდა მოვახდინო და ტრენინგების მომზადება, რომელსაც თქვით, რომ კომპანიაში ეკეთეთ, ვაკეთებ. და ბოლოს, შესრულებულ საქმეებში მაგ გადატანილი წიგნი მეწარმეობაზე, ანუ ეს არის წიგნი, რომელიც ბოლო პერიოდში წავკითხე ინგლისურენოვანი, რაც მანამდე რა თქმა უნდა იყო მიმდინარე საქმეებში და კიდევ უფრო წინ შესრულებულ საქმეებში. ანუ როგორც ვაკურდებით, ნახეთ, მოძრაობა ხდება შესრულებული საქმეებიდან სამუშაოების შესრულებული საქმეებისკენ. რატომ არის კიდევ ალბათ თქვენ დარწმუნდით, რომ ძალიან კარგი მეთოდია, მაგრამ მოდი კიდევ ერთხელ გამარტოთ. შესრულებულ საქმეებში ჩამოვწერთ აბსოლუტურად ყველაფერს, რის გაკეთებასაც ვფიქრობთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ იქ მოდიფიცირება შეცვლა, წაშლა, ახლის დაწერა არ შეიძლება, სტიკერებითაც შეგიძლიათ, ვისაც სტიკერებზე უფრო გირჩევიათ მუშაობა, ასე რომ არაფერი გავიწყდება, რისი გაკეთების სურვილიც გვაქვს. მიმდინარე საქმეებში, სამუშაოებში გადაგვაქვს მხოლოდ ის, რაზეც ამ ეტაპზე ვართ კონცენტრირებულები და multitasking-ს, ანუ ბევრი საქმის ერთდროულად შესრულებას თავიდან თავს ვარიდებთ და შესაბამისად თავს ვარიდებთ სტრესსაც. არ ვიცი ალბათ ბევრი ჩვენგანი, მე პირადად ნამდვილად ყოფილვარ ეს სიტუაციაში, თორსა ბევრი რამ დაგიგროვდება და იმდენად ნერვიულ რეჟიმში გადადიხარ და სტრესის რეჟიმში, მე უკვე საქმესაც ხელი ეშლება, ხო, რეალურად საქმეს ვეღარ ასრულებ. ამიტომ ფიქრობ, რომ ესეთ საუკეთესო ვარიანტია ამ შემთხვევაში გადავიტანოთ სამი კონკრეტული საქმე, რომელსაც შევასრულებთ, რომელსაც ამ ეტაპზე, რომელზეც ამ ეტაპზე კონცენტრირდები და ახლა ამ ეტაპზე ვიმუშავებთ. და ბოლოს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შესრულებულ საქმეებში აღვნიშნოთ ის, რომელიც უკვე გაკეთდა. რატომ? იმიტომ, რომ ჩვენ თვალნათლი გვაქვს მაგალითი, ეს ვიზუალური ხერხია, როგორც უკვე ვთქვით, თვალსაჩინო ხერხია, თვალსაჩინოებას უკეთებ ჩვენ სამუშაოებს. უკვე რას მივაღწიეთ, რომ რაღაც შევძელით და სხვანაირად შეიძლება ვთქვათ, რომ ის იწვევს ძალიან დიდ ფსიქოლოგიურ კმაყოფილებას. და აი ეს იყო ეს მეთოდი, რომელიც დღეს თქვენთვის მინდოდა გამიზიარებინა, რომელიც პერსონალური კამპანიის სახელით არის ცნობილი. იმედი მაქვს მოგეწონათ, იმედი მაქვს საინტერესო იყო და რა თავარია პრაქტიკული, რომ გამოიყენოთ, გამოიმარტივოთ თქვენი ცხოვრება, თავი არიდოთ სტრესს და ეგრეთ წოდებული უსტრესო პროდუქტიულობას მივაღწიოთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, თუ საინტერესო იყო თქვენთვის თემა, გთხოვთ დამიკომენტარეთ, მოიწონეთ ვიდეო, გააქტიურეთ ზალის გარისხილაკი, რომ მომდევნო ასევე საინტერესო ვიდეოები არ გამორჩეთ. მე კი მომდევნო შეხვედრამდე, მომდევნო საინტერესო ვიდეომდე გემშვიდობებით. ნახვამდის.